Respublikul partias ახალი ლოგო აქვს. Literaturis muzeumshi partis ganakhlebuli simbolikis prezentatsia gaimarta tsaradgnis ახალი video rgolit. Prezentatsias partis liderebi parlamentisa da sakrabulos deputatebi daesten. Respublikuli partia mzadaris ახალი tsevrebis misaghebatats. Სახეცვლილება ჩვენი იმიჯის ლოგოსი მიანიშნებს იმაზე რომ ჩვენ ახალ ეტაპზე გადავდივართ ქვეყანა გადადის ახალ ეტაპზე ქვეყანა პრაქტიკულად ევროპის ნაწილია ჩვენ კიდევ გაქვთ დისტანცია გასავლელი მაგრამ ამის გავლა სჭირდება ახალი ენერგია და ახალი ხედვა ამიტომ პარტია შესაბამისად მოიქცა ლოგო ჩვენი აზრით არის ნიმუში და გამოხატავს ჩვენს მისწრაფებას განახლებისაკენ სიახლეებისაკენ ცისვლისაკენ პროგრესსაკენ ის გამოხატავს ჩვენს ძალას და ძალისხმევას ქვეყნის უკეთესი ცხოვრების დამკვიდრებისაკენ 78 წელს როცა შეიქმნა პარტია მის სიმბოლოდ იყო ხარი რა თქმა უნდა ხალის ფორმა იცვლებოდა ფერები პარტიის იგივე რჩება ეს არის განახლებული ლოგოტიპი რომელიც რა თქმა უნდა სიმბოლოა ვიზუალური მაგრამ ასევე აღნიშნავს გამოხატავს პარტიის ხასიათსაც განწყობას პოზიციონირებას ჩვენ ვართ მზად მოძრაობისთვის სიახლეებისთვის გამბედავი ნაბიჯებისთვის და სწორედ ამას ასახავს ჩვენი ახალი ხარი